ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის მოტივაცია და ნებისყოფა ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის. ეს ყველაფერი არ ეშლება ქალბატონ თინა ნარსიას, რომელიც ყოველდღიურად ძალიან საინტერესო ვარჯიშებს აკეთებს ხოლმე. დილოშ შედობისა. გამარჯობა. იქნებით დღეს ჩვენი მწვრთნელი ვარჯიშებში? ვეცდები. ქალბატონო თინა, ყოველ დღე ძალიან ბევრი ადამიანი გხვდებათ ხოლმე და ხედავენ თუ როგორ ვარჯიშობთ და რითი იწყება ხოლმე თქვენი ვარჯიშები? პრაქტიკულად სიარულით. თან იცით რა არის? აი ეს ერთ წრეს ვარტყამ დახუჭული თვალებით დავდივარ. ეს როგორ ხდება? აი ეს არის ტიბეტური მედიცინის საერთოდ ორგანიზმი ხო ძალიან ისეთი მექანიზმია, მაგრამ ზოგჯერ შეგიძლია მოატყუო. ანუ როდესაც დადიხარ და ამავე დროს ხარ სიგნალეში, მაგას რაღაცა გონია მანდ და იწყებს კარგად მუშაობას და ამით უფრო ვთქვათ კორექტირება ხდება მხედველობის და ასე შემდეგ. გახელილი გაქვს თვალი, ხო? ერთ ნაბიჯს აკეთებ, მერე დახუჭავ თვალს, ორ ნაბიჯს გააკეთებ, მერე გაახელ თვალს და ასე. დახუჭული 2-3, 1-2-3. ნელი სირბილი არის ძალიან სასარგებლო. ის არ არის თქვა ძალიან დიდი დატვირთვა სახსრებზე, გულზე, სასუნთქ სისტემაზე. და მაგრამ აი იწყება ესე, უნდა თქვა რო დაიწყებ, ხო? პირველ დღეს უნდა 3 წუთი, მეტი არა. და ყოველ დღე დაამატო 3-3 წუთი. და მერე უსასრულობამდე. შეიძლება მთელი დღე ირბინი ჯოგინგო. რასაც ქვია და ეს არის ძალიან მარტივი. როგორ უნდა გავაკეთოთ? რას გაძლევს ცხოვრებაში თქვენი ჯანსაღი ცხოვრების წესი? ცხოვრებას მოძლევს. როგორც იცით, აი ვთქვათ, ნაკლებად პრობლემატურს, ანუ ეს არის რა, ну, ჯერ ერთი, რა თქმა უნდა, ხასიათზე. არის, ვთქვათ, გავლენა აქვს იმაზე, განწყობაზე, ხო, განწყობილებაზე. მერე არის ის, რომ ვთქვათ, აი ასაკთან ერთად შეიძლება ახალგაზრდებსაც ახლა ძალიან ბევრს აქვს პრობლემა ხერხემალთან, სახსრებთან. და აი ეს პრაქტიკულად არ იმკურნება. და აი ეს გაძლევს ორგანიზმის რეგენერაცია გააკეთო. ანუ აღდგება თავისთავად ეს ყველაფერი და წამლები არ დაგჭირდება, ნაკლებად იქნები დისკომფორტში. ქალბატონო თინა, ასაკი უნდა გკითხოთ? არ არის პრობლემა. გავხდები 75 წლის სექტემბერში. იცით რა არის? აი, ვთქვათ, რამდენიმე ვარჯიშია, რაც შეიძლება გააკეთო მდგომარე და გარეთ. აი, ძალიან კარგია და ძალიან ადვილი ვარჯიშია ზურგისთვის. ზურგისთვის, ხერხემლისთვის. აი მაგალითად გავჩერდეთ. თქვენთან ერთად გატარებული დილა საკმაოდ საინტერესო და სასიამოვნო აღმოჩნდა. და ზურჩეთ ჩვენს მაყურებელს. ვიცით რა, რჩევების განშევიკავებ თავს. უბრალოდ აი ყველას აქვს თავისი არჩევანი და უნდა აირჩიოს. აი რა ცხოვრების წესით უნდა იცხოვროს. ზოგს რა მოსწონს, ზოგს რა მოსწონს. ну მე მაგალითად ასეთი ცხოვრების წესი მომწონს. თავისი კვებით, თავისი თქვათ ხასიათი და აი არ შეიძლება გაბრაზება. ძალიან ცუდია ადამიანისთვის. იყო ბრაზიანი, იყო ბუღმა, ღმერთმა დაიფაროს. ძალიან კარგ რაღაცებზე უნდა იფიქრო და არ უნდა უსურვო არავის ცუდი.